ზამირს არ გაუმართლა. მაგრამ ამაზე პასუხი არ მაქვს. ზამირის სხეულზე მოდებული ცეცხლი ბევრს მოედო. მაგრამ ასჯერ მწარედ დაწვა ჩვენი დევნილი ხალხის გულები. ზამირის სხეულზე მოდებული ცეცხლი დევნილებს საქართველოს სხვადასხვა ქალაქში გულზე გვიკიდია. და ეს ცეცხლი, რომელიც თქვენ მოგვიკიდეთ, არ ჩახება. ეს ცეცხლი მოედება ყველა ჩაგრულის გულს. და იმ გულებსაც, რომლებმაც ბოლოს და ბოლოს სოლიდარობა ისწავლეს. დღეს მთელი საქართველოს გული იწვის ზამირ კვეკვესკირის ტრაგედიით. თქვენ უკვე გრძნობთ ამ ცეცხლის სიმხურვალეს და ცდილობთ 1000 უსინდისობით, უნამუსობით ცეცხლი ჩააქროთ. როგორმე თავი გადაერჩინოთ, ან არ შეიმჩნიოთ, სანამ მისი არ შემჩნევა შეგიძლიათ. და როცა ის საბოლოო თქვენამდეც მოაღწევს, ალბათ ისევ ვერ მიხვდებით ეს ცეცხლი ჩვენს გულში რამ გააჩინა. ხოდა გახსოვდეთ ზამირ კვეკვესკირი. გახსოვდეთ ეს სახელი. ჩვენს გულებში მის ცეცხლს ჩაქრობა არ უწერია. ეს უწყვეტი ვიდეო შესაძლოა ყველაზე მძიმე დოკუმენტური ნამდვილი ამბავია, რომელიც ბოლო დროს ვნახე. ერთ დროს სხვისპირა ქალაქში დაბადებული მამაკაცი ზამირ კვეკვესკირის სიცოცხლეს საკუთარი ნებით ასე ამთავრებს. უკიდურეს პროტესტს გამოხატავს და საკუთარ სხეულს ცეცხლს უკიდებს. 44 წლის დევნილი კაცის უმძიმესი ტრაგედია შუაგულ ქალაქში. ყველაზე დიდი უიმედობა და უსამართლობა, რაც შეიძლება გადახდეს სახელმწიფოსგან მივიწყებულ კაცს ყველაზე უიღბლო ცხოვრებაში. არადა საკუთარი სახლიდან ნებით არ წამოსულა. ერთადერთი რაც ბოლოს საკუთარი ნებით გააკეთა, სხეულის თვით დაზიანება იყო. 44 წლის დევნილი ზამირ კვეკვესკირის ტრაგედია 18 კვადრატული მეტრის კედლებში და ამ პატარა ოთახში ეტევა. ისედაც ბუნებრივ უიმედობაში, იმდენი საყოფა ცხოვრებო ნივთია დახვავებული, მოსაბრუნებელი ადგილიც აღარ რჩება. არც ტრაგიკულად გარდაცვლილის სასახლე არ დაეტია და ამიტომ მისი ბოლო წლების საცხოვრებელი სახლი ახლა ცარიელია. მიცვალებული ძმის ოჯახში დაასვენეს. მეზობლები ყვებიან, რომ ახალგაზრდა მამაკაცმა უკიდურესი გაჭირვება და ტკივილები ვერ დაძლია და სიღატაკეს, გაუთავებელ დამცირებას, დევნილის სტიგმას და ცინიზმს ასე უპასუხა. ოჯახი აქ დაბრუნდება ბატონი ზამირის? საწოლომეთი ახლა ძმის სახლში აქ ადგილი არა და დაასვენონ და იტირონ ახლა. რამდენი სული ცხოვრობდა ამ სახლში? ცოლ-ქმარი და ბიჭი 23 წლის და გოგო 20 წლის. თვითონ ავანტყოფი იყო, ფეხის კიო და ვერაფერს ვერ აკეთებდა, ყველაფერს შეზღუდული არის. ოპერაცია უნდა გაეკეთებინა და 30,000 ევრო მოთხოვეს ფეხზე. საიდან და მოეტანა და იმას ყველაფერი ერთად. 44 წლის კაცი და მისი 4 სულიანი ოჯახი 12 წელია თავს თემქის გამგეობის ყოფილი შენობის მეოთხე სართულზე. ერთ პატარა ოთახს აფარებდა. აქა ოჯახის საძინებელიც, მისაღებიც, სამზარეულოცა და საპირფარეშოც. 18 კვადრატში ვარ. და როგორია ცხოვრება 18 კვადრატულ მეტრში? ძალიან რთულია, იმიტომ რომ ყველას არასრულწლოვანს, თინეიჯერს თავის სივრცე უნდა, ქალსაც თავის სივრცე უნდა, ახალგაზრდასაც და ფაქტობრივად ეს შეზღუდული გვაქვს. ძიმე ხვედრია დევნილობა. საკმაოდ კი. ამიტომ მიიღო ასეთი უკიდურესი გადაწყვეტილება ბატონმა ზამირმა, რას ფიქრობთ? რა თქმა უნდა. ეხლა 18 კვადრატში 23 წლის ბიჭთან, 21 წლის გოგოსთან, ახალგაზრდა ცოლთან ყველაფერი ერთ სივრცეში, მოქმედ ჯანმრთელობა პლუს ყველაზე უმთავრესი არის ჯანმრთელობა. რომ ძნელია რა შეეგო და გაუძლო ამ მასაქვია ტკივილს. ზამირ კვეკვესკირი ერთადერთი დევნილი არ არის, ვინც სიცოცხლეს გაუსაძლისი ცხოვრების პირობების გამო თვითმკვლელობით ასრულებს. იძულებით საკუთარი სახლებიდან გამოდევნილი დევნილების ცხოვრება დაკარგულ კორპუსებში ამ ქვეყანაში იმდენად დამამცირებელია, რომ ზოგიერთს ასეთ ცხოვრებას სიკვდილი ურჩევნია. თავი დაისვა. ესე იგი მიიყვანეს ამ მდგომარეობამდე ხო? და ეხლაც თუ აი ეს ხალხი, ვინც
განაგებს ამ ბინების განაწილებას და გარკვეულ სარგებელს ღებულობენ არამალწომიერს, რომ ხელფასები კარგია, ისედაც საღაციდან ვიღაცას როგორც იკეთენ. თუ ახლაც არ მოთხოვენ პასუხს ისევ და ვიღაცას გაარიდებენ ვიღაცას, ეგ იქნება უკვე თავრობის იმის პირდაპირ მიმართავ აი იმ დამნაშავეს, ვინც ამ კაცის იმაში დამნაშავე. აი, როდესაც მე რამდენჯერმე მივედი, ადვოკატის მხარდა, ყველაფერი და აი ისე გაგატარებენ და გაგიტარებდნენ გიცინიან თვალებში, კი, ყველაფერი და სინამდვილეში და კიდევ გვეუბნებიან, რომ რუს მადლობა მოუხადეთო. ვის მოუხადოთ მადლობა, როცა რუსმა გადაგვიარა აფხაზეთში, რუსმა გადაგვიარა სამაჩაბლოში და ეს მონებო თქვენ ფულის მონებო, თქვენ მოუხადეთ ბოდიში და ხალხს მოუხადეთ ბოდიში. ჩვენ არაფერი არ აქვს ბოდიშის მოსახდელი. ქუჩაში გამოსული ახალგაზრდები უკეთესი ცხოვრებისთვის რომ იბრძვიან, მათ თავებს უჩეჩქვავენ, პირდაპირ თავებში ურტყამენ და ციხეებში ყრიან და მალე ისე უნდა გავაკეთოთ, აი რომ მთელი ერი უნდა დავდგეთ ფეხზე, მთელი დევნილობა, ჩვენ რა გვაქვს დასაკარგავი, ამაზე უარესი რა უნდა გაგვიკეთონ, რომ შევცვალოთ ეს რეჟიმი კანონიერი და გეტყვით ამ ბატონზე, აი იძულებული გახადეს, იძულებული თვითმკვლელობამდე მიიყვანეს ეს კაცი. დაპირებული მშვიდობის ნაცვლად კი დევნილთა ყოფა ამ ქვეყანაში არავის ანაღვლებს და შავი ზღვიდან თბილისის ზღვაზე გადმოსახლებული დევნილების ტკივილები არავის ახსოვს. დედა ჩემი 82 წლის ქალბატონია და მეც მიმართავ იმას დავიწვევ თავს პირდაპირ მივალო აფხაზეთის მთავრობასთანო და იქ დავიწვევ თავს. როდის გითხრათ? დედა აი ეს რო გაიგო ამ ბიჭის ამბავი, ამის დაღუპვის ამბავი, ამ ზამერის ამბავი. მე რამდენი დევნილი უნდა რა დავაშავეთ ჩვენ? ჩვენ ამ სახელმწიფოს მთავრობას, რამდენი მთავრობა შეიცვალა რა ჩვენ დევნილობაში ვართ. ესე იგი, ბოლო ხარისხოვან ხალხად ვყავართ მიჩნეული და სტიგმა რამდენად რთული სატარებელია დევნილობის სტატუსი. ძალიან რთული. ძალიან რთული სტატუსია რო იცოდეთ. და რა უნდა ვიცოდე, იმიტომ რომ მე არა ვარ დევნილი და ამიტომ მინდა კითხოთ, აი რა უნდა ვიცოდე. დევნილი არ არის ჩვენი სტატუსი, სოციალური სტატუსი არ არის. ჩვენი არის პოლიტიკური სტატუსი გვაქვს ჩვენ. რო იცოდეს ამ მთავრობამ და ცოტა კეთილი ინებონ, ყურადღება მოგვაქციონ. ომის ვეტერანები რა დღეში ყავთ? ორი ძმა მყავს, ომის ვეტერანი. უმცროსი ძმა სკოლის მერხიდან, სკოლა დაამთავრა და აგვისტოში დაიწყო ისა ომი. იმის მერე იქ დამთავრდა ჩვენი ბავშვობა, ჩვენი სილაღე, ჩვენი სიხალისე, ჩვენი სახლი, კარი სულ ყველაფერი დამთავრდა. რა დავაშავეთ? ჩვენ ამ ქვეყნის მოქალაქეები არ ვართ? განსახლების პოლიტიკა რომ მავნებლურია და თან არ არის ისეთი, როგორიც უნდა იყოს და დევნილებს დღემდე უდგათ ეს პრობლემა და ეს პრობლემა დღემდე არის გადაუჭრელი, ცხადყოფს იმას, რომ ზოგჯერ ადამიანი იძულებული ხდება უკიდურეს ფორმას მიმართოს. უსამართლობის განცდა აბსოლუტურად აქვს ყველა დევნილს. კრიტერიუმით აკმაყოფილებენ თითქოს და დევნილებს და გამოდის მაინც რომ პირველი თაობის დევნილებიც კი არ აყავთ დღემდე დაკმაყოფილებული. ჩვენ ზოგადად წარმოვადგენთ 8%-ს მოსახლეობის დევნილები და 33 წლის განმავლობაში პრობლემა, განსახლების პრობლემად რჩება. როდესაც დევნილები გავხდით, რატომღაც ეს სტატუსი იქცა სტიგმად. ეს უწყვეტი გულგრილობა შეიძლება დავარქვათ თუ რა შეიძლება დავარქვათ? უწყვეტი გულგრილობა. გნებავთ კორუფცია, იმიტომ რომ თვითონ სააგენტოში რომ არ იყოს კორუფცია, აქამდე რატომ არ არის მაშინ ყველა დევნილი დაკმაყოფილებული 33 წლის განმავლობაში. მათი ხმა მხოლოდ უკიდურესი ტრაგედიების დროს ისმის. აი მაგალითად ამ დროს, როცა 52 წლის ზურაბ ქირიამ გუდაუთიდან ამდენ უსამართლობას ვერ გაუძლო და საკუთარი ოჯახისა და სხვა დევნილების გადასარჩენად თვითმკვლელობამდე მივიდა. გითხრა, ისეთ რამეს გავაკეთებ, რომ მერე ყველა მოგაქცევთ ყურადღებას და იქნებ გეშველოთ. თქვენც და ჩემს ოჯახსაცო. თქვა და აღასრულა კიდეც საკუთარი დროებითი საცხოვრებლის სახურავზე ავიდა და იქიდან გადმოხტა. ყველას ყველაფერი ეპატია და ამიტომ კიდევ ბედავენ იმას,
რომ დევნილები შეურაცხონ და როცა მოდიან ხელისუფლებაში, მაშინ ყველა გვპირდება ღირსეულ ცხოვრებას და აფხაზეთში დაბრუნებას. მაგრამ იმის სანაცვლოდ ისეთი კორუმპირებულები მოდიან, რომ ჩვენი უბედურებით, ხალხის უბედურებით უნდათ გამდიდრნენ კიდევაც და ჩვენთვის დევნილებისთვის, პატიოსანი დევნილებისთვის თავშესაფარიც კი მიუწვდომელია. სამირ კვეკესკირიკი აფხაზეთიდან საკუთარი სახლიდან ძალიან შორს დღეს დაკრძალეს. ომგამოვლილი დევნილები რამდენიმე წელიწადში ერთხელ ჩვენს თვალწინ მსხვერპლს იღებენ, რომ საკუთარი თავი დაგვანახონ და მაინც ჩვენ, როგორც საზოგადოება და სახელმწიფო, ამ უმძიმესი ტრაგიკული და შემზარავი ამბებიდან ბევრს ვერაფერს ვსწავლობთ.